მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, ტრადიციულად ეს გახლავთ გადაცემა არსი, მე მის წამყვანი კარგად მომართელი. დღეს ყავს ჩემი თანამეყალმე, გადასარევი ადამიანი, მშვენიერი პოეტი, სტუმრად გია ტოგონიძე. მოგესალმებით ჩემო გია. მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში ჩემ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლიერი ვარ და დადგა ის დღე, რომ შენ უნდა დღეს დაგვათხბო შენი ლექსები ჩვენ ეთერში ძმაო. მე რა შემიძლია გითხრა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მოწვევისათვის ჩემო გაგა და ჩვენ გამომდინარე იქიდან რომ გვაქვს უკვე თანამშრომლობის გამოცდილება, მქონდა პოეზიის საღამო ერთად თავის დროზე. ასე რომ ყოველ წელს იყო ეგა? ეს იყო 2017-ში. 2017-ში მერკურიში. ტელევიზიაშიც იმედშიც ვიყავით მაშინ, ეს გამოვაცხადეთ და აი მოკლედ რაღაცა ესეთი გამოცდილებაც გვაქვს. კი, ტანდემში მუშაობთ. სხვადასხვა იმ საღამომ ძალიან წარმატებულად ჩაიარა, როგორც მოსულმა მსმენელმა და მაყურებელმა აღნიშნეს სხვადასხვა კარგი გამოხმაურებები ჰქონდა, მშვენიერი გამოხმაურებები ჰქონდა და მე ვფიქრობ კიდევ უნდა გავაკეთოთ ეგეთი რამე. რა მიშლის ხელს? თავარია იყოს სიმშვიდე ქვეყანაში და ხალხს უნდადეს პოეზიისთვის იყოს კარგი განწყობა, საქმისთვის ასე ვთქვათ. პოეზიის დრო უნდა იყოს. რა თქმა უნდა გქონდეთ ხალისი ადამიანებს რომ ისმინონ პოეზია, იმიტომ რომ საქართველოს როგორც აქეთ რამდენი ხანია ესეა და საუკუნე მოდივართ, პოეტების ქვეყანაა და პოეზიის ქვეყანაა ჩვენ. საერთოდ რას ვფიქრობ, იცი რომ საქართველოს პოეტები ყავს, მაგრამ მაგდენი არავის არ ყავს, მე მგონი. არ ვიცი, შეიძლება ჩვენ არ ვიცით, მაგრამ არა, ჩვენი მგონია. არა, 100% მე გეთანხმები და ჩვენ როგორც სპორტსმენები ყავს ერთ სულზე დრაუდენი ძალიან ბევრი, ისე და მაგრებით, რა თქმა უნდა. Როგორც ოლიმპიური ჩემპიონები იმდენი ყავს, მე მგონი მე 18 ადგილზე ვარ თუ რაღაცა მეოცეზე თემსოფლიოში და მასე პოეზიაში კიდე უფრო წინ ვიქნები, ათეულში უეჭველი ვიქნები. მე ვამბობ კარგი პოეტები. კი, ნამდვილად პოეტები იმდენი ყავს, ერთ სულზე მე მგონი არ ვიცი. არა, ნუ შოთა ყავს ერთი ისეთი რომ ჩვენ ისეთი პოეტები გვაქვს. ანალოგია არ ყავს. არავის არ ყავს და ალბათ აღარც ეყოლება და ო, რაღაცა ეგრეა. ეს მოყვება რა გენეტიკურად და ეს ძალიან კაი ისეთი ადგილია, ისეთი ქვეყანა და ისეთი ემოციური და ისეთი ხალხი ვართ, რომ ეს ბადებს, ეს ყველაფერი აი ამ მუხტს და ბუნებაც ხელს გვიწყობს სხვადასხვა. ვაჟას შემთხვევას, ვაჟას თუ ვაჟას და გალაქტიკით. არა, ძალიან მაგ კუთხით. თავარია რა არის, აი ხა ბოლო პერიოდში რა აი 90-იანების მერე ხა მანამდე უფრო დასაფასებელი იყო, ასე ვთქვათ, პოეზია და უფრო ისწავლებოდა კიდე საამაყო. ეხლა ცოტა ისე აღარ არის. მე აი ხო რაღაც თითქოს მოაკლდა. ის მუხტი აღარ არის. სოციალურმა ფორმამ, ომმა, ყველაფერმა იმოქმედა ნეგატიურად. თან და თუმცა მაინც აი სუფრასთან დაკავშირებით და რაღაც აი ამ ჩვენ ხო სულ გეღეიფებ. მაგისთვის ყოველთვის ვიცი. იქ იფეთქებს ხოლმე და იქ მაინც არ ჩაივლის ეს სუფრა პოეზია. ხო, არა, ეს კარგია. რო არ კვდება და არის კარგი. როგორი ამბავია იცი რომ ქართველი და პოეზია ძალიან მულია, იმიტომ რომ ხა ვეფხისტყაოსანიც ზეპირსიტყვერები და ვეფხისტყაოსანი დაწერილი არის. არ დაუწერი, არ დაუტოვებია. ზეპირ სიტყვა გადადიოდი და ბოლოს უკვე სტამბა გაჩნდა იქ ვახტანგ მე-6-ის დროს იყო. ეს იყო და უკვე დაიბეჭდა და უკვე წამოვიდა და ხო წარმოგიდგენია ეხლა რა შოთამ რა დაწერა და რამხელა მოცულის არის საოცარ. ეს ზეპირა და იყო ხა და მაღალი შაირია ამდენ მარცვლენია. არ მოიდგინე რამოდენიმე ადამიანი მე ვიცოდი ეხლა გვარები აღარ მახსოვს და მაშინაც ზეპირად იცოდნენ. კი. ეხლაც არიან მე. ეხლაც არიან ალბათ. ხო და ეგ ეს არ არის მარტივი რა ამ ხელაბრის ზეპირად იცოდნენ. თან ენა ის დროინდელი ენა და ეხლა დღევანდელი განსხვავდება. ამიტომ აღქმადობა ცოტა რთულია, მაგრამ მოაინც იციან რა ზეპირად და ეს ძალიან საგამზურია ჩვენი რა. კი ბატონო. ასე ვთქვათ ამ ხრივ
ეგ დიდები კარგი, მაგრამ ეხლა შენ უნდა იმას გიქნა, რა ქვია. მე ორი სიტყვა. რაღაცა ვიცი, ყველა განსაკუთრებული ადამიანი ხარ, იმიტომ რომ უმეტესობა ხო, ბევრისათვის ყოველ შემთხვევაში წერენ ბავშვობიდან. ჩემი ჯადრით. შენში რაღაცა პირიქით მოხდა. ვინც ბავშვობიდან წერთ, ხო? ეგ ბედნიერება დიდი ხანია გაქვთ. ხო, შენ რაღაცა მე შენ ცხოვრების შუა წელში კი 49 წელიწადში ვიყავი, ერთი არაფერი არ მქონდა დაწერილი რა ლექსი. 59 წლის ასაკში დაიწყე ლექსის წერა. ხო და თან დავიწყე რომ თან მან რა ხდება, იცი რომ ესე კი არ ერთი ლექსი დავწერე და გავჭერე, ესე რომ დავიწყე და დავიწყე. ანუ მაგ დროს მოვიდა შენთან ის რა. ხო და ღამეები მეღვიძებოდა და წერდი და ქუჩაში დავდიოდი და მე გავსული გავგიჟდი ახლა იმიტომ რომ ცოტა უცნაური არის ახლა უცებ ახლა ბავშვობიდან ვინც მიჩვეული არის ნუ ის შეჩვეულია და ახლა რომ მოდის და რაღაცა გაფოლი აქებს და ღამე გავგვიძებ არის ხო და მე ახლა ერთი ბიზნესა ჩემი მეგობარია ბარათაშვილი რა და მაშინ მე ერთი 20 ლექსი მქონდა მგონი 25 დაწერილი და ბიჭო მეთქი რაღაცა ლექსები დავწერე მივედი სახში რა ვერაზე და ვაუ ეხა ბიძინა ტრადიციულად ბიძინასთან იკრიბებოდა ის ხალხი მედიკო ძიძიგური ბაბუა მისი კაკო და ანუ ეს ჯანსუხ ჩარკვიანი და ეტები და მართლა ელიტა ხო და სხვა მე ვუთხარ ვის უთხრა ეხლა შენ პირველი უნდა გაგანდო ვაბობ წაიკითხე ერთიო ბიჭო ერთი წავიკითხე 2 3 4 და ბოლომდე წავიკითხე და რას მეუბნება არიცი მოდიო რა ეს გაქო კიდეო სახშიო ხელით მქონდა ნაწერი რა დამიჭდელიც არ მქონდა მეთქი არც ვიცი ხა იქნება არ მოწოდე ბეჭდე და ირბინი აი ეგენიო მოაწერე ხელით დამიტოვეო რა ნუ რა თქინდა დაუბეჭდა და ისე მოგცემ რა აიო ნახე ეგო ეს ხელით ნაწერიო არავის არ ეკნებაო მე მეკნება მარტოა რა თუ კარგი ლექსებიო და კი ბატონო მე ვიციო პოეზიის ფასიო და მე უთხარე და აუტოვე და ხელით ნაწერი ლექსები აი ორიგინალი იმას თან პირველი ლექსები იყო რა ეს მე არ მქონდა ეს რა ლექსი მე ჩემ მეგობრებმა გაიგესი კლასელებმა ბანი რაღაც რა ლექსებიო და ცხოვრება რა ვიცი ხო ის გიცნობე და რაღაცა უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდი რა მე მაგრამ უკვე ეს გავლილი მქონდა ხა ბიზნესთან და კიდე რამოდენიმესთან შემდეგ ono ეს არ შეგწხვება რა ხო იცი ხო თავარი ეგ არის რა და მანდ ერთი ისტორიაც იყო ეს დათო ტურაშვილი ჩემ მეგობარია ბავშვობის და ერთად ვიზდებოდი ერთ სკოლაში აკად მორჩილაძე და ეგ კლასელები იყო ერთი წლით პატარები და დათოსაც უთხარი რა რომ მე რაღაც დავწერე და თუ შენც მოისმინე და მე მითხრა რა რომ წავუკითხე და ერთი ცხოვრება გავათავეო რა მე რაი ბიჭო თელი თბილისიო რაღაცას რომ დაწერსო მოაქვს ჩემთანო რა ხო და ნუ ეხა ვიღაცებს ეუბნებიო ესეა იმეთან უხერხულობა არ მაქვს და შენ ეხა არ ვიცოდი რა ლექსების წერა აკითხდაო და ეხა ამას როგორ უთხრაო რომ არ ვარგაო მაგრამ როგორ აკითხო წერე აღარ არის პრობლემაო კაცრაც ეს კრებული ერთი კრებული ხო შენ თუ რამდენი კრებული გახარ მე მაგ ეხლა ეს ერთია პირველი და მეორე მაგ დაწერილი როგორი იცი ესე იგი ერთ გოგოს დაუწერე 100 ლექსი 100 ლექსი დაუწერე ერთ გოგოს დაუწერე 6 თვეში ერთ გოგოს დაუბეჭდე და ვაჩუქე თამუნა ქვია იმ გოგოს და ამ კრებულსაც თამუნა ქვია. ოღონდ დავბეჭდი ცოტა რა, სულ 2 ცალი თუ 3 ერთი იმას მივეცე, ერთი მე ახლა ეს გაყიდვა და რაღაცა ეს არის. მე როგორ არის გოგო? არაფერი, ნორმალურად არის. ის კარგად იხოს, კარგი გოგოა, მაგრამ ფაქტობრივად გამოვიდა რომ მოიცი როგორ არის. ჩემთვის დავწერე რა, ეხლა შენ მაგრამ იმისთვისაც ეხლა მე ვუთხარი წარმოგიდგინე მე ვხარე დაბადების დღის საჩუქარი ეხლა ვიღაცა ვარც გაჩუქებს რაღაცას ხო ეს ყველაფერი ყველა მაგარი ორიგინალური რაღაც გიჩუქებს მამაზე მე ეხლა გავა დრო და იქ შვილი ყავს შვილი რაღაცა გეს დარჩება რა დაგრჩება და გეკნება საამაყოთ რა მე 100 ლექსი
ეხლა იქ თან არც ერთმანეთს ასი ლექსი რა ვიცი ხა მერისთვის არ დაუწერია მე და არც არავის არ მე არ გამიგია და თან ეხლა იქ რამოდენიმე არის სიმღერაც დაწერა ეხლა ერთი მანანა იმედაძე კომპოზიტორი რომელმაც ნახა ეს კრებული მივეცი და იქ ერთი სიმღერა გააკეთა და ეხლა მეორე სიმღერა მთავრდება, ეხლა გია მაჭარაშვილი ამთავრებს ამ არანჟირებას და ჩვენი ძალიან მალე იმღერა არის ამღერებული ლექსი არის ძეგლია რა უკვე რა ანუ ლექსი არის გადადის ძალიან სხვა კლასში და არც ამ მიმართულებით ეხლა სიმღერა და თან როგორ არის იცი ვერ ვეგუები ბოლომდე არის ამღერებულში ეგ ლექსები არა ესენი ამაში არის არა არის ეს სხვა ტალღა ეს სხვა ასეთი ლექსია სხვა არის და ის უფრო მე ნენელა გამომდინარე იქიდან რომ იმ გოგოს 100 ლექსი დაუწერე უკვე რა ამ ქალების თემა ლირიკაზე და აი ამ თემაზე ჩამომიყალიბ და რაღაცნაირი ისა მიმართულებას დავარქვათ რომ აი ლექსი მარტო ქალზე არ მარტო ერთ ადამიანზე არ დაძელილი ყველაფერი წინა შენ გვიან გაგეხსნა ასე ვთქვათ მაგრამ არა ეს ლექსია და ეხლა ნენელი მოთხრობებზე გადავედი და ეხლა ორი დავწერე მესამე პროცესშია და ერთი უნდა დავწერო მე ამას გამოვცემ და მე რომანი მაქვს კიდე დასაწერი მოკრებული მაქვს და რა ვიცი იცი რა არის 59 წლის ასაკში რა დაგემართა ერთი არა ეს რა სხვა ადრე ამბობდნენ ხოლმე რომ გვიან გაიხსნა და ხალხო ბევრმა მე ჩემო მეგობარმაც იცი შენ იმას იცნობ გიგას ამაშუქა იმას გაიხსნა იმას ამას საკში გაიხსნა და ხატვა დაი ეგეთ პოეზია ნუ სახვითი პოეზია ხო და ეს თურმე ეს ყოფილა რა ეგეთ რაღაცა ხდება რომ ასაკის აღარ აქვს მნიშვნელობა პირიქით რაღაცა ეთყობა იქ არის მოსახდენი რა იქ ასაკიდან გამომდინარე მანამდე არც გეხატინება და არც გეწერება ვინდება თუ რა ვიცი არ ვიცი რა არა ეხლა მაგის ახსნა და ჩაძიება და რამეს მაგრამ თუმცა ეხლა ჩემ შემთხვევაში იყო ერთი მომენტი კიდე რა მამა ჩემის ძმა გიორგი ტოგონიძე ვის სახელის მე მქვია პარიზში იყო გაქცეული ორი ძმა წავიდა და იმან ორი კრებული გამოსცა იქ საფრანგეთში არის და ის იქ დამარხულია ლევილშია და მამა ჩემიც წერდა. მამა ჩემს გამომდინარე იქიდან რომ ბაბუა მყავდა დახვრეტილი და ორი ძმა პარიზში იყო, მithლებოდა მაშინ ხო გახსოვს როგორ პერიოდი იყო რა პოლიტიკურად არასაიმედო და არ უბეჭდავდა და არც მაშინ მიიღეს პერალთა კავშირში და მე ხა ამაზე ხო სულ მესმოდა ხოლმე და აქედან გამომდინარე მე რო წერა დავიწყე ხო გადავწყვიტე რომ რაც იმან ვერ გააკეთა ხო ეხა წერალთა კავშირი და ამდექი და მეც რა გვიზა ქალბატონ მაყვალა გონაშვილთან მქონდა შეხვედრა ესე ვაჩვენეს და ნუ მეც მიმიხეს და გავხდი ასე ვთქვათ გავხდი იმიტომ რომ აი ეს რაც მამა ჩემმა ვერ აისრულა პირველი იმპულსი ეგ იყო რა შენ აისრული ხო რა მეთქი ვერ გააკეთა და აგე მე მაინც დედა ჩემს ისე წავიდა ამ ქვეყნიდან რა მაშინ არ წერდი 2 წელიწადში დავიწყე წერა რა ისიც ვერ მოისწრო ამას რა და წარმოვიდგინე რა აი მამა ჩემი ვერ მოისწრო დედა ჩემი ვერ მოისწრო და კაი შემოჭა შვილები მოესწრენ კინაცვალი უნდა წაგვიკითხო რა აუცილებლად ბატონო წავიკითხო ესე ლაპარაკი საუბარი კარგია მაგრამ თვალსაჩინოებისთვის კი ბატონო ახოთ 59 წლის ასაკში რო ადამიანი წერას დაიწყებს როგორი ლექსი იწერება პოეზიას მივები გენეცვია ასე იწყება ეს კრებული გაზაფხულის დილა უღიმღამო დინათა ცივა მოღრუბლულია მაწუხებენ წვიმები ბნელი კატაკომბების მგლოვიარე ბინათა გამოუწვავ დერეფანს არტახებით მივები წითელი ყვავილებით აღმართულა ხარაჩო სიტყვა გაურითმავი ეშაპოთზე იდება ლექსებს ღამე ნათევი გამუდმებით დარაჯობ როგორც უკიდეგანო სევდანარევ დიდებას პარალელურ სამყაროს შთაგონებით დავფრინავ დამყვებიან მცველებად შევაცვილი თაღები უსასრულო მწკრივებით სივრცემ სულში გაფინა ხავერდოვან შლეიფთა ბაირაღები მოდის გადაუღებლად უღიმღამო დილა გარდაცვლილი მგოსნების სისხლიანი წვიმები ჩემი სული მაგიურ სამსჯავროთა ბინა მეც სამბინის ტუსაღი პოეზიას ივები შენ გენაცვალე მიბმაში შეერთებაში ისე გადავები პოეზიას და
აი ხა ეს ლექსი ეს ცოტა გასხვავებული ლექსია ესეთი ფარაონი რამსესი ქვია. აუ მიყვარს ეგ ლექსი მიყვარს. მაგ დაწერილი აი როგორ რაღაცა განწყობა ხამე მაგ დაწერილი სხვათა შორის და განწყობა მქონდა რაღაც სხვანაირი რა რაღაც მისტიური. სევდიანი მისტიური კარგი სიტყვა ზუსტად ერგება და რატომღაც აი ესე გამომივიდა ეს ლექსი რა და მიყვარს კარგი ლექსია ძალიან. მიყვარს ეს ლექსი და ეს ძალიან განსხვავებული. იბატონო. ყორანის მზერით ფარაონი რამსეს ყორანის მზერით გაარღვიე დილას ისხამი ხეოფსის კედელს შეამსხვიე ტოპაზის მინა გადამდნა როქროს წვეთწვეთობით თავზე ისხამდი დაგახელება მთვარეული დაგიჯდა ძვირად ძიმე ხუნდებით გადათელე თიხის აბაზი მირაჟის რკალში გათქვირული გაშოვდა წელი უდამნოს ქარში ტუტანჰამონის მოგზდევს დარბაზი შავი მუმია ანუბისის აკაფე ცელით ნაკმენი შხამი მორიელის სუნთქვას აგირებს ყუში ჩაგესმის ნეფერტიტის ხვეწნა მუდარა როგორც ქურუმი ავგაროზით წმინდა ნარგილეს შხამიან ისრებს შელოცვილი შთანთქავს უდარა წითელ ნილოსში ცოფიანი სარკოფაგს ისვრი შიშველი ხიბლი თეთრ ვაზისა დამოიზრდება უდაბნოს სიცხით შეშლილია მდუმარე სფინქსი პირამიდების მიგდებულია სეთის სიზღვრებად ყორანის მზერით გაარღვიე დილოს სისხამი ქალწულთა სისხლში ბანაობდი უძღები ხშირად მოპარულ ბეჭდებს გადამდნარი თვლებით ისხამდი და მსხვერპლს შეწევის რიტუალი დაგიჯდა ძვირად შემთვარეული მუმიების გამოგყვა შიში გონებით ჭრეტდნენ ჩხიბავთა მეფე ყორანის ნამზერს ამონის კვერთხით დაგეშილი ყვითელი ქვიშით შხამიან ისრებს სასახლეში შეაკვდი რამსეს სისხლით გაეცი შესაწირი რაცას და რამზეს ამენ ჰოტები გემუდარება აღსდექი რამსეს ჩატევ ესე იგი იქავა არა ეს ხოდა ეგ აი მან ქვიყავ ეხა მე რა მინდოდა იცი რა აი მაგ თუ გახსოვს მაგ წერის ღამე რო იყო და რაღაც ისე რო იყავი მაგრამ განცდის დონეზე რა აი ხა ცოტა ისეთ თემა არა ხა ეგვიპტის ხო აგვიპტეს აღქმა მოვლილი გათელი მითოლოგია და ყველაფერი ეს მინდა ჯერ მაქვს ეს იმაში გეგმაში რა და ადრე ზურასაც უთხარი ყიფშიძესაც ეს რა და ну ზოგადად უთხარი მაშინ მინდა აი ამ ლექსზე ხო რაღაცა აი ესეთი ну ხა ცოტა რთულია მაგრამ გავაკეთო კლიპივით რაღაც აი ვიზუალური გალექსიო გაყვეს ფონად ხო რაღაცა ეს იმის ტუტანჰამონის ფონი ვიზუალიზაცია რომ მოხდეს პირამიდა იქ რაღაცნაირად სული აღქმა რომ მე და რაღაცა მუსიკას ფონი უნდა ამას თავისებური დუმალი და რაღაცა ხო აი ხო ფანოღი მან დარწავა ეხა რაღაცა არა კაცო რა სპეციალური მუსიკის დაწერა რაღაცა ესა და მოდი როგორ გითხრა აი Pink Floyd-ის რაღაცა ინდუმალური აი ინდუმალი რაღაცა ისეთი მსგავსი არ შეიძლება აღმოსავლური არ ვიცი ხო ეგვიპტის ხო და აი ამის ვიზუალიზაცია მინდა და ამის კითხვაც უნდა იყოს სერიოზულად წაკითხული ვიზუალი ნუ მოკლედ ამას ჭირდება მიხედვა რა აი ეს არის ეს ლექსი რომელსაც შეიძლება გავაკეთო ეგეთი რამე და იმიტომ რომ მოუხდება რა კი არა ამას მოუხდება თუ კარგად თუ კარგად გააკეთებ ეს ხო იცი როგორ არის ახლა შეიძლება არ გამოგივიდეს მაგრამ ეხლა მე როგორ გამომდინარე რომ 4 ტელევიზია მაქვს შექმნილი და გაკეთებული ვიზუალი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და ვიცი და მაგ კონტაქტები ხო აქედან გამომდინარე თუ გავაკეთებ კარგი უნდა გავაკეთო თუ არ საერთოდ რა აზრი აქვს ეხლა ნამდვილად ეგრე ყველა საქმე შეიძლება თუ ხო არა იმიტომ ეხლა 1000-ნაირი გააკეთო თორე ეხლა აბა პოეტების არიან ეხლა ზოგი ჩაწერს იმას ამას ყველაფერი კარგია მაგრამ როცა სახიობი და მეტყველება ლექსიც კარგია პლუს ვიზუალიც არის და მუსიკაც ხო 4 კომპონენტი როცა ერთად არის მაშინ ბევრად მეტად იძლევა ეფექტს იმიტომ რომ ემოცია მოდის უკვე იმ სიღრმის რომელიც აი პოეზიას ეხა ადრინდელ დროში ეხა არ გქონდათ საშუალება კი დადგენდნენ წაიკითხავდნენ ლექსებს მაგრამ დღეს საშუალება არის ამისი რომ ეს შეიქმნას რა ესეთი პოეზიის მე მომხრე ვარ ამის იმიტომ რომ ვიზუალმა უკვე ამ ახალგაზრდებში მოდი გადავიდეთ ამ თემაზეც რომ ახალგაზრდებისთვის მარტო წაკითხვას და ემას არა ხო ხდები როგორ არის ხო წიგნები გამოდის რაღაცა უსმენ და ხო აი რაღაცა აი ეს უკვე თანამედროვე სტილში რო იყოს ეს გადამოცემული უკვე უფრო ეფექტური იქნება და უფრო
შეაყვარებ კიდეც ამ ახალგაზრდა ვერასოც იყოს დაუშვა წიგნის სახით არა ისეც იყოს სახით იყოს მაგრამ აუდიოც იყოს და ვიზუალურიც იყოს იმიტომ რომ ახმისთვის კარგია ახმისთვის კარგია და თან რა არის იმდენად გადატვირთულები არიან კიდე ახალგაზრდები ეს იმდენი ემოცია მოდის ახლა რა ეს თუ არ გაგიჯდა და ეფექტი არ მოახდინა ხო ამ ემოციების ტალღებში და მორევში ჩაიძირები რა ამიტომ ბევრად მეტი ის ეფექტია ეხლა საჭირო რომ მიიტანო თან მით უმეტეს იმ დროში როცა ეხლა ჩვენ 1000 იმით არიან ეს ახალგაზრდებიც და ძველგაზრდებიც დაკავებულები რა ამ რა ქვია ინფორმაციული ველი ნუ დაბინძურებულია ცალკე ნეგატივი მოდის ბევრი და აი ეს ნეგატივი შენ რო რაღაცა დააბალანსო და გადაფარო ხო რაღაცა მეტი ის ეფექტი გჭირდება უფრო ძლიერი რა ეს მარტო რო უთხრა ეხლა მოდი ლექსებს წაიკითხე რა შეიძლება არ წაიკითხოს და აი ვიზუალურად იმით დაინტერესო უნდა რა ხო სხვა ეპოქა ჩაითრიო კარგი გაგებით სხვა ეპოქა მოვიდა სხვანაირი მოცემულობა გვაქვს და ჩვენც უნდა ავყვეთ მე მგონი ცუდი არ იქნება და კიდე ბევრი რაღაცა შეიძლება ამ მიმართულებით პოეზიის მიმართულებით გაკეთდეს ეს პოპულარიზაცია ახალი ტექნოლოგიები უნდა გამოვიყენოთ ასე ვთქვათ კარგია რა ბევრ რაღაცაში ხელს გიწყობს თუნდაც ეხა სოციალური ქსელი მაგალითად ხო ძალიან ხმარი ხარ რო ქონოდა სიტყვაზე გალაქტიონის და ნიკოს ამანდაშვილის და იმად დროს რო ქონოდა ეხა სოციალური ქსელი ხო წარმოგიდგენია რა ბევრად უფრო სხვა მასშტაბები იქნებოდა და სხვა სისწრაფე ასე ვთქვათ გავრცელების თვალსაზრისით ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს ამაში მე დასაძრახს ვერაფერს მაგაშიც და კიდე სხვადასხვა პროექტები შეიძლება შეიქმნას და გაკეთდეს პოეზიის მიმართულებით და ეგ არ იქნება ცუდი ეხლა როგორი ამბავი ახლა მე მგონია ეგეთ შემთხვევა გიყია რომ მგონია დავუშვათ ონლაინ პოეზიის საღამო რომელსაც სიტყვაზე უყურებ და ბევრი ემიგრანტი ზოგი იტალიაში ცხოვრობდა ზოგი გერმანიაში ზოგი რამდენად კარგია ეს სამშობლოს მონატრებული ადამიანები რაღაცნაირად ეხა მათთვის კიდე სხვა შეიძლება სხვა დატვირთვა რა თქმა უნდა და აი ეს ნანოტექნოლოგიები მე ესეთი კუთხით და სასიკეთოდ ასე ვთქვათ გამოსაყენებელია რა თქმა უნდა და იქითაც ახლა ემიგრანტებიც არიან ვინც იქ წერს ემიგრაციაში წერს ლექსებს და იქიდან აქედანაც ხო ორივე მხრიდან არის აქედან იქი და იქიდან აქეთ იმიტომ რომ სამშობლოდან წასულებს ხო იცი მათ სხვანაირი ემოცია სხვანაირი განცდა აქვს და სხვანაირი ნოსტალგია აქვს რა ჩვენ კიდე აქ მიჩოულები ვართ ეგეც ვართ გონია რომ ეს ყველაფერი იმათთვის ბევრად მეტი დატვირთვა აქვს საქართველოს. ჩვენ თუ რაღაცას განვიცდით, მაგად განიცდიან ისინი. რა, მაგასა რა. რაც აუბრებში ხე იქ მე კითხვების დასმა და რაღაცები ეს დიალოგის ფორმატი არა, ეს ძალიან განიცდიან და რაღაცა ერთი ქართული ლექსიც, ქართული სიმღერა, ნებისმიერი ქართული შენ კარგად იცი ახლა მე მაგ ნათქვამი, უბრალოდ მაგის გაკეთებას რაღაც ფინანსები ჭირდება, რომ სულ მაგ ეგ თავში იდეა რომ გაკეთდეს ტელევიზია, პოეზიის ტელევიზია. პოეზია. თუნდაც და იმიტომ რომ ამას ახლა არავინ არ ფიქრობს და თავს არ იკლავს რა ამ მიმართულებით და არა და იმდენია მასალა წარმოგიდგენია იმდენი ყავს მსახიობები თუ ანამეტროლოგი მსახიობები ყავს გადასარევები ვინც წაიკითხავს ვინც აი რამდენია ესეთი უკვე მე ვიცი 1-10 კი ბატონო ხო და ამიტომ შესაძლებელია მაგის თავმოყრა თავის თუ იქნა ფინანსები და თუ იქნა შესაძლებლობა მე არ ვიცი ხა ეს კერძო შეიძლება იყოს ხა თავმოგითხრა სახელმწიფო მაგას თავს არ მოიკლავს მაგრამ ნახა განძვირიც არ დაჯდება გესმის ხო და აი ვისარგებლოთ ჩვენი ეთერით და მივიმართოთ ბიზნესმენებს თუ გაწვალებ ვიწყადე გულიანი ვისაც ქართული ლექსი გიყურთ ბიზნესმენებს რაღაც ამ საკითხში აგერ დივეშოლოთ ბატონო არა თან რა არის მე ამას ახლა იმ ჰაერზე არ ვიძახი იმიტომ რომ მე შემიძლია რა ჩვენ შეგვიძლია და კიდე რამოდენიმე ადამიანი ჩავხვდეთ და გავაკეთოთ პროექტი თავიდან ბოლომდე თავის ყველაფრით გაწერილი, თავის ხარჯვითი ნაწილით, თავის შემოსავლით
და ამას მიეცეს უკვე ცივილური სახე და არა რაღაც იდეა და ეს უკვე დამთავრდა ეხლა რაღაცა მინდა. ხო, არა. არა, აი დაიდოს რა, რომ აი ეს არის. ვისაც მოგწონთ, გადახედეთ და თუ თქვენ ეს არ არის დიდ ბიუჯეტიანი ეს არ იქნება რა, არ არის საჭირო. ამიტომ შეიძლება რამოდენიმე 2-3 ორგანიზაცია იყოს, რომელიც ამას და ქველმოქმედებაა ფაქტიურად რა, ეხლა. ხო, არა, ეხლა პოეზიით ეხლა აქ იმას ვერ იშოვი რა ქვია. ქონებას, მაგრამ ეს რო ავიღოთ ეხლა. მე შვილი ყავს კაცო ამ ბიზნესმენ საქართველოა ეს ხო ეს მარტო ამის პროპაგანდა და ამის ხო ნახავენ ამ ტელევიზიას ხო შეიყვარა ვიღაცას იმის ლექსი მოეწონება ვიღაცას ხვისი და ყოველ შემთხვევაში ესეც ერთ-ერთი საშუალებაა იმის რომ პოეზიის პროპაგანდა ვაწარმოოთ ასე ვთქვათ რა რაღაცა სულის ალბომის საშუალება არის იქ მერე შეიძლება მარტო ლექსი ესე პირდაპირ წაკითხული გავიგე ძველი შეიძლება იყოს დისკუსია იყოს უკვე ამ პოეზიასთან დაკავშირებით ახალგაზრდა პოეტები მათ კრიტიკოსების შეფასებები რაღაცნაირად მოწოვლი იყოს თქო წერალთა კავშირი ჩაერთო რასაკეთე წერალთა სახლი უკეთ რაც არის სტამბები ვინც არის დაკავშირებული თქვა ამ იმასთან ინდუსტრიასთან და ვიცი 1000 კარგი საქმის გაკეთება შეიძლება ყოველ შემთხვევაში მე ამას მინუს არა უნდა გააფუჭოს პოეზია გარდა იმისა რომ მონდომებაა და ვისაც აქვს ამის საშუალება კიდევ ერთხელ თან ამას აქ მეორე მხარეც რომ გამოვლინდეს ეხლა ამ ახალგაზრდა პოეტებს ხო ესე არა აქვს დალხინებული რომ კარგი აქონდეთ ამ ტელევიზიების და არც უკვე და ამიტომ აქ შეეძლებათ რომ თავისი ნიჭი ვისაც აქ არა აქვს მნიშვნელობა შენ იქ სადაც არ უნდა ცხოვრობდე ხო დღეს უკვე ხადია თავისთავად რომ გამოავლინო და ჩვენ ისეთ ნიჭიერი ერი ვართ ეხლა რა არა დარწმუნებული ხარ თაშიც და სოფლებში ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები არიან შეიძლება ისეთები აღმოჩნდა ახალი გალაქტიონები და ახალი ვაჟა და ახალი ისინი კი ბატონო აბსოლუტურად შესაძლებელია იმიტომ რომ რამოდენიმე მათგანს ეხლა მე ვიცნობ აი ეს შემთხვევით ფანტასტიკურად წერენ აი რაღაც გადასარევად და პატარები არიან ასაკით და პერსპექტივაში რო უყურებ ხო ამას ყველაფერს განვითარება რომ მიეცეს ხო რა თქმა უნდა განვითარება მიეცეს საოცრება იქნება ჩემი აზრით ხა მესმის რომ დღევანდელი ასე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის კი არა მარტო სოფლიოში ისეთ რაღაცები ხდება რომ შეიძლება ვიღაცამ მავანმა თქვას რომ რაგე პოეზია არა და ეს არის სამკურნალო ის მუდმივი ის არის რა ქვია და მარადიული ამბავია ხო პოეზია ხა მარტო სულის გადარჩენა ეხლა ზუსტად ეხლაც არის საჭირო ეგ ამ როდესაც ხდება ეს მატერიალიზაცია სრული და ამ ფულზე გამოდევნება და დაკარგა ადამიანმა ორიენტირი რა რაკნას და ის სული როგორ გადავიჩინო ჩვენ ისედაც პატარა ერი ვართ ხო ეს არის ჩვენი კულტურა სიმღერა რა ქვია ცეკვა ხელოვნება ეს თუ დავგან ფოლკლორი გადავიქცევით რა არის რობოტები და ეგეთი იმდენია სოფლიოში რომ ქართველი რობოტით და რობოტებმა და წავივარდებთ მე ეგეთი ეჭვება რა მაგის ნიჭი არა მალკებადი რობოტები არა ამით ზარმაცი რობოტები 12 საათზე რო იბრძებს ეგ რობოტი ამიტომ ჯობია ამ ხარეს მივხედოთ ამ მიმართულებას და გარობოტება იქით სხვაგან მოახდინონ სხვებმა რა მაგათაც იმდენი ქვეყნები არის უკვე შექმნილი რა ჩამოვთვლი რომ მაგისკენ მიისწრაფია თუმცა მაგ ქვეყნებს ეხა კონკრეტულად ვიტყვი მე იაპონიას ძალიან დიდი პოეზია აქვს არა მაგას კი ისტორია კი აქვს და ჰაიკუები ხო იცი რა პრობლემა დაუდგათ მუშაობდნენ 18 საათი 6-18 და სახელმწიფო გამოვიტანა კანონი რომ 14 საათზე მეტი არ იმუშაოთ არ შეიძლება იმიტომ რომ მე მართლა რობოტები რა ეს მეკითხველად კი არ თქვით ეხლა ხო ნუ არ იმუშაოთ რომ დაისვენეთო უკვე იქითკენ გადავიდნენ გესმის უკვე გარეკეს რა ეხლა 16 საათში წარმოგიდგენია არა რას ლაპარაკობ დანარჩენი ძინავს ან მუშაობ ძინავს ნუ არაფერი აღარ გამოიფიტები რა აი ეგ იქით იყოს კაცო ლექსებს დაუბრუნდეთ წაგვიკითხეთ შენ ლექსებს დაუბრუნდეთ იხედავენ ეგენ თავის მაგათმა დავიკითხოთ ახლა ჩვენ რა ზონდაბებს რა
ამას ვიკითხო. მოდი ეს დავიკითხოთ პოეზია. რომელიც გინდა? რომელიც ჩემგან მიყავს? ეს ლექსი მიყვარს მე. პოეზია შთაგონება წვიმების საოცნებო აღმაფრენას ეყოფა. პოეზია ტყვია და არწივების გასაფრენი სისხლიანი ეპოქა. პოეზია ლურჯ თვალება ქალწული თოვლში ია მარტოობის ხიზანი ხაიამის ღვინის თაში ჩაწვნილი შეუცნობელ ზმანებათა მიზანი. პოეზია ბნება ფლირტი ფასონი ხეზე ნუში ამღრეული გონება სონეტებით ხელტყვივად ნასროლი ღამენათებ ლექს და გამოკროლება. პოეზია აკრძალული ხილია უძილობა შმაგი მუზა ვერანი ვალმოხდილი აკაკი და ილია ტატოს ფრთებით გაფრენილი მერანი. პოეზია ფირდოუსის მძივები გრიშაშვილის მოხდენილი ბერეტი და ხრეტილი პოეტების წვიმები და ცისფერი სილაჟვარდე ტერენტის. პოეზია თბილისური ქუჩიდან შემომსკდარი ნარიყალას ტრფიალით აშუღები იეთიმი გურჯიდან ამთვალები საათნოა ფიალით. პოეზია მდუღარე და ხანცივი მეწამული შეღამების ფერია ვაჟა ფშავის მოდარაჯე არწივი მთების ნისლში ჩაფერფლილი გენია. პოეზია ბუმბერას და ხსენება აფეთქება დილას ლექსით ცვრიანით ქუხს კოჰორტა საქართველოს მშვენება შოთა ლადო პაოლო ტიციანი. პოეზია ლეონიძის იორის ტრიქონებით შეფიცულთა ორდენი გალაქტიკის მეფე გალაქტიონი და ვეზირი გალეშილი ბოდლერი. პოეზია ყვავილებად ასხმული სიკვდილამდე შეუცვლელი მაყარი ცივ საფლავზე ლექსი ჯვარად დასმული თეთრ ზამბახთა წყებად გადმონაყარი. მე ვერლენის მუზა ქალად მადნები პარიზული სენტიმენტით სენაზე შანთავს კაფე მონპარნასი შანტლივით. პოეტები სცენაზე შენგენას ბრავო კარგი. აი ასეთი ლექსიც კი გადასარევი ლექსი შემომეწერა. შემოგეწერა კი არა და მაგარია. ამოდები ხოს დაგიშოვ. ლურჯი ზმანება. დი ბატონო. ახლა ღამეა შესწულდა სამი დგას ქარავანი ძაღლები ყეფენ ყვითელ სიზმართა აწეწილ ღამის ვარ მოჩვენება აჩრდილთა მეფე ამღროულ დღეთა ლურჯი ზმანება აუხტენელი მომყვება სიზმრის ხმა მოლოდინში გლოვის ზარებად მოჩვენებათა ფანჯრებთან ისმის ჩემო ლანდებო ჩამომდგან აპრილს აფეთქებული ნუშად შექმერით თმაში ასაკი ჭაღარას მაყრის დრონი მეფობენ არა მეფენი მოდის მოძრება ლურჯი ზმანება ქედს შეუცნობლის წინაშე ვიხრი და თუ მეფობაც დამეზარება ჭაღარა თავში ტყვიას დავიხლი სანამ ძაღლები გაბმულად ყეფენ და ქარავანი გაემგზავრება მე ვარ პოეტი აჩრდილთა მეფე დაშუა ღამის ლურჯი ზმანება. შენგენაცო ამას კი 59 წლის ასაკში ეს დაგარტყამს თავში. და აი ასეთი ამბები არის. ერთი წავიკითხე და მე ურად კითხო. კი ბატონო, აი ეს პოეტი არა ვარ, თან დრო არის ისეთი რომ აი შეესაბამება. პოროტი ჟამი ახლოა განკითხვა, სატანამ დატენა წეული თოფები, პოეტი არა ვარ, ლექსები მაკითხავს, პაულოს მუზა და ბოდლერის სტროფები, ყვითელმა წვეთებმა ბახები დანამა, ხელებზე მაყრია სპილენძის ხურდები, დეკემბრის ღამეა, პოეტი არა ვარ, წითელი ღვინით და ლექსებით ხურდები, ამაზრზენ ეპოქას ვერ გადაურჩევი. ჩამოჭკნა მშვიდობის სიმბოლო თოლია ყინულით გავსებულ მდუმარო ქუჩების მწკრივებში უღმერთო ლექსების თოვლია წყდიადი დაფარავს ნაშენებ გალავანს აბანოს ორთქლისგან თვრალია ხარჭები მიყვარხარ თბილისო პოეტი არა ვარ მე შენთვის შეწირო სახურად დავჭი შენგენაცვალე ბრავო აი კაცი ოქრო ადამიანი ხარ უნდა კითხოია აბა კითხე ამაზე და ესე არ გაჩერდი პოეტის გაჩერება არ გამიგია მე რა მეთქვა კარგად გამყოფს მაგრამ მერეც არ გამიგია როცა იქი ცუცხში გადადიან პოეტები და უნდა კითხო რომ აგახ მომავალში რა რაღაცა კრებულის დაბეჭდვა ხო არ იგეგმება ის გავიგერო რაღაც მოთხრობები და მე წერის ამაში კი მაგრამ აი ესე ხო არ გადავუშვათ რომ კიდე რაღაც კრებული დაბეჭდვა პრეზენტაცია ახლა გეტყვი რა მაქვს ჩაფუთე მესამე კრებულისთვის მაქვს გზად უკვე ლექსები ერთი ეს არის მეორე გითხარი ამ
100 ლექსი გოგო დაუწერენ და მესამეც მზათა მაქვს. მაგრამ ეხლა მოთხრობებზე ვარ ეხლა გადასული ძირითადად და მაგას მივყვები და მაგრამ მინდა ერთი რამე გავაკეთო კიდე რა ეს უფრო ჩემთვის მე გავაკეთო ესე იგი მინდა მე მაქვს ორი კრებული ბიძაჩემის პარიზში დაწერილი მაქვს რომელიც ლევილშია დაკრძალული და ეს სხვათა შორის მან რა მოხდა ეხლა ეს ერთი მქონდა და რუსიკო შარაძე იყო იმედში ერთად მუშაობდით თანაშემწე იყო ჩემი და რუსიკოს გურამის შემდგომ ესე იგი გადაიბარა ეს ემიგრაციის მუზეუმი და მითხრა მაშინ რა რო გაიგო ბიძაჩემს ჩემთან არისო მუზეუმშიო კრებულები ორიაო მოდიო და ნახეო ნუ ერთი მეც მქონდა და მივედი და ორივე ვნახე რა ნუ გამეხარდა რა თქმა უნდა და მამაჩემის ლექსებიც მაქვს შემონახული მინდა ეგეთი რამის გაკეთება ცოტა მომავალში რომ ბიძაჩემის მამაჩემის და ჩემი ლექსების ერთობლივი კრებული ხო რაღაცა ერთობლივის დაწერა სამი ხო რა სამი ტოგონიზე დავარქვა ბიძა მამა და ნუ მე ასე ვთქვა და ძალიან მაგარი აი ესე იმათთვის უფრო ვაკეთებ ჩემო გაგა იმიტომ რომ იქ ერთი ისე ჩავიდა მიწაში რომ საქართველოს 94 წლის გარდაიცვალა თან და ვერ მოესრო ვერც ჩამოვიდა უკვე რა მაგარი ლექსები ექნება ეხ სამშობლოში ის უნდა ნახო ის სხვანაირად აღიქვამდა მე მაგთან ბებიაჩემს დედამის რომ წერს წერილებს რა აუ როგორ მოიხსენიერს და როგორი სევდით არის და როგორი სხვაგან არის აი სხვა ის არის რა და ეს არის ჩადებული იქონდა ეს ტყივილი რომ თან მამა დაუხრიტეს დედას ვერ ნახულობს ძმებს ვერ ნახო წარმოგიდგენია როგორ არის და თან არის თან იქ არის და აი ჩამოდის რა უნდა იქ ისე და ბებიაჩემს ყავდა 5 ბიჭი რა ყველა გარდაიცვალა ის ყველაზე უფროსი დარჩა ბოლოს ისიც ვერ ნახა. ანუ თავი ძმები ისე გარდაიცვალა და მამაც რომ ვერც ჩამოვიდა, ვერც დაასაფლა, ვერაფერი ვერ ქნა. ანუ და თან ცოლიც არ მოიყვანა, იმიტომ რომ მანდ იყო ესე რომ ესენი უნდა ხოც როგორ უნდა ჩამოსულიყვნენ ეს დაიშლებოდა საბჭოთა კავშირი, დაუბრუნდებოდა და წავიდა და ის რო დაიშალა უკვე მოუწია უკვე 91-ის იყო რა. და უკვე ოპერაცია რაღაც და ვეღარ ჩამოვიდა და ხო და აი უფრო აი ამისთვის მინდა და მამაჩემის ხსოვნისთვის რომ ეს გავაკეთო რა და დაუტოვო და შვილებს დაუტოვო რა ბოლო შვილებიც რა თქმა უნდა აბარაშვილებს უტოვებთ ყველაფერს ეს არის რომ ეს რაღაცა რა უნდა დაუტოვო ლექსების მეც ვერაფერს ვერ უტოვებთ თორე არა თან ეხა ის ბაბუა რა ფაქტიურად და ერთი ბაბუა დაპირ ბაბუა და მეორე ბაბუის ძმა და დარჩეთ რა ძალიან მაგარი საინტერესო ამბავია ასე რომ აი ეს მაგ დაგეგმილი და თან ამას რა არაფერიც აღარ უნდა გადარჩევა იმ ლექსებს აკრეფა და ბედაპირება და როგორც ხდება ხო ბევრი წვალება ბევრი დიდი წვალება ამას არ ხო სტანდარტული პროცესი იქ რაღაცა ერთი 20 ლექსი 30 ბაბუის იმის ბიძაჩემის 20-30 მამაჩემის ერთი ჩემის 1 100 ლექსი რომ გამოვიდეს ყველა სამივე საგმარისია რა როგორ მოკეთესები ახლა რჩეულები რა თქმა უნდა ამოვარჩევ ხო ამოვარჩევი ხავე რამდენი ლექსი მაქვს დაწერილი და იქ და 30 თავისთავად სულ რამდენი ლექსი გაქვს დაწერილი ერთი 500-600 ისე არის დაწერილი შეიძლება მეტიც არის იმიტომ რომ მათ ხო იცი როგორც არის პოეტიკაცია რაღაცა გამოდის რაღაცა ის არ მოგწონს გონია რომ კარგია მე ცოტა გაიწევი მე უკან მოუბრუნდები და ნუ ის არ არის რა არ გამოდის ეგ მუშაობა სულ არის ხა ეგრე არ არის რომ ეხა დაჯდე და ყველა ლექსი დაწერო ისეთი რომ რომელიც შენ თვითონ მოგეწონება პირველ რიგში და კრიტიკული თუ არა ხარ შენი თავი არა რა თქმა უნდა მან ჯობია არც წერო და არც თვითკმაყოფილებას როგორც კი მე აი ბირახავს მე ვიცნობ პოეტებს აი თვითკმაყოფილებას და ეგრევე ამპარტავანი და იქ უკვე მე და ვეღარ წერს მე აი ვერ დაწერს უცნაური ეგ არის რომ მე აი მაგარ ლექსებს რო წერდა და მე ვარ და იმიტომ რომ ეს ვნება და ეს ის წონს ხნის შიგნიდან და ის გააკლდება ის მუხტი და შინელება და ეს რა თქმა უნდა მაგის ცუდია ეს საერთოდ ყველაფრისთვის ცუდია ამპარტავნება ხო კარგი არაფერს არა კარგი ამპარტავანი კაცი მე არ ყოველთვის ვამბობ რომ ყოველთვის უნდა გქონდეს ამბიცია შესაბამისი არა არა რაც ხარ იმაზე ოდნავ ნაკლები და მაშინ ხარ კმედითი რა
ხო, ძალიან ესე თავი არ უნდა მოაბეზრო ხალხს. თან საქართველოს ხო იცი როგორ არის? ერთ გადატრიალებულ ნაბიჯს არავინ არ დაგივიწყებს და რაც არ უნდა კარგი გააკეთე ის არ არის. ეგრეა რამე მე ვისურვებდი ჩემგია რომ ჩვენ ერთობლივ საღამო კიდე ერთობლივ საღამოს და ჩვენ კიდე გვაქვს ჩაფიქრებული ხა რაღაცები დასაზუსტებელია ის საქმე თუ გამოგვივიდა ნუ ისიც საადგება ძალიან საერთო ამბავს საერთო საქმეს და პოეზიის განვითარებას და პოპულარიზაციას ჩვენს ძალიან ქვეყანაში საქართველოში. გენაცვალეში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემს გადაცემაში. დიდი მადლობა პირიქით. აკეთე. მოწვევისთვის, ფანტასტიკური ლექსებისთვის, ჩვენიერი საუბრისთვის. შეგახსენეთ ტელემაყურებლებო, ეს იყო გადაცემა არსი, მე მისი წამყვანი პოეტი გაგა გომართელი და სწორად ყავდა ასევე არაჩვეულებრივი პოეტი და ადამიანი გია ტოგონიძე. მადლობა. კარგად, დიდი მადლობა გაგა შენ კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და დიდი მადლობა მაყურებელს, ვინც გვისმინა, ვისაც უყვარს პოეზია და იმედია რომ მეტი და მეტი ადამიანი შემოუერთდება პოეზიის სიყვარულს და ბრაზმს, მოყვარულთა რაზმს. კარგად გაგზადებოდეთ. ნახვამდის. Ой, научи.